გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით. მე ვარ გიორგი დანელია. ეს არის თეონა ჩაჩუა და დღეს ვიწყებთ ბლოგს. მოკლედ, სოფელში ვართ, საღდგომო არდადეგებზე, თუ როგორ არის, ჰოლიდეიზე, ხო და ამასობაში აქ გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა ვიდეო ჩაგვეწერა და ესეთი იდეა მოგვივიდა, რომ გაგვეკეთებინა ჩელენჯი. სალამ ჩელენჯზე გადავალთ, მანამ 1-2 სიტყვით ვიტყვი, სადა ვართ საერთოდ, მოკლედ მარტულში ვართ, ძალიან კარგი სიმწვანე, ძალიან კარგი ამინდი დაგვემთხვა, ძალიან მალეს ჩამოვედით, კირას ძინავს გადაბმულად სუფთა ჰაერზე მეტი რაუნდა და მე და თეოც ესე ვართ და რაღაცა გადავწყვიტეთ, რომ რატომაც არა თქო, ჩელენჯის შინაარსად შეეხება, მე და თეოც ცალ-ცალკე დაგვისვამენ ერთი და იგივე კითხვებს ჩვენს შესახებ და ნუ შეიძლება პერსონალურად ჩვენს შესახებ და ერთადაც ჩვენს შესახებ, არ ვიცი, მე პირადად არ ვიცი კითხები. ხო, ალბათ ურთიერთობის შესახებაც. ხო, კი, ცალ-ცალკე ვუპასუხებთ, თეო ცალკე, მე ცალკე, ოღონდ თან ერთმანეთის პასუხებსაც არ მოусმენთ და ბოლოს ნახოთ რა გამოვა, ვინ რამდენ და ვინ როგორ პასუხს გასცემს, კიდაც მოვიდა, მაგრამ ძინავს ცოტა, ჯერ გამოვხიზლეს და მე შემოვიყვანოთ. მოდი მე გავალე ხა, დაუთმობ ბურთს და მოედანს თეოს. როგორც მანდელოსანს, მე გავაგზელებ ჩემ პასკის ჭამას და 1-2 კვერცხსაც შეურევ და ნახოთ, მოკლედ შეგიძლია თავარ ადგილას გადმოჭდეს, წავიდე. ძალიან კარგად მახსოვს. პირველი მომიზადა, შემწვარი კარტოფილი იყო და ისიც, იმიტომ რომ მე დავაწალე. და სუწუწუნიც მიზლი და იმ კარტოფილს და ვერ ბოლოს შემიწვა მაინც. ოპეური აქვს ახლა რომ მოიშიო. ყველაზე ძალიან ალბათ მაღიზიანებს, ოსა საუბარს არ მასდის ხოლმე და ძალიან ხშირად ხდება. განსაკუთრებით ერთად თუ ვართ სადმე მიწეულები და აი შანსი არ არის, რომ დამაცადო საუბარი. ესე იგი ფრაზა არა, ესე იგი იცის. ფერი არა, კამუფლაჟი ევასება ძალიან. ყველაფერი აქვს კამუფლაჟით. კეისი ნისტატა. ხო არ გადაო. ჩეიდა დავთილის. აი მე, თან ნახავს ხო ბლოგს? აუ არ ვიცი, რატო ვიკეთებ ამას? ყველაზე ცუდი რა, ცუდი არ იქნებოდა აქამდე თუ რომ არ მოსულიყავი თალბად. ყველაზე უცნაური ჩემთვის იყო პირველი პაიმანი, იმიტომ რომ სახლამდე არ ვიმლაცილა. მიმატოვა შუაგზაზე. რომ ლამაზი ვარ. ყველაზე ცუდი სახელი ესე იგი მის მხრიდან იყო დანიელა, იმიტომ რომ გამოვიდა დანიელა, დანელია და სასწავლად არ მიდოდა ეგ ერთად ესეთი კომბო და ჩემი სახელი ალბათ მის მხრიდან ან იქნებოდა ჩემი შერჩეული სახელი ლილი. იმიტომ რომ ყველა ვისაც არ ვახსენეთ ეს ლილი, ყველას რაღაც მოხუცი ბებო ან მოხუცი ესეთი მეზობელი ყავდა და ასე შემდეგ. გავჩდი? თეონ ჩემთვის მოამზადა ან ლაზანია, ან მეორე რა ქვია, რაღაცა იტალიურია. აიცა. ისა. აუ, აუ, ვიცი რა, აჯაფს ანდას ზა ქართულად. ან მახსოვს. აი, რაღაც ბევრი ფენაკეთება რა, იტალიური საჭმელია. შეიძლება კარბონარაც, მაგრამ პირველი რომელი იყო არ მახსოვს რა. არა, ლაზანი. ბიჩ, ლაზანია, ბიჩ. არ ვიცი, აღარ მახსოვს, მაგრამ გონი ეგ იყო ლაზანი. ყველაზე ცუდი ჩვევა რაც თეოს აქვს, გეტყვი. მოკლედ, რო ელაპარაკები, თუ ისეთ თემაზე ელაპარაკები, რაც არ აინტერესებს, ხელოვნურად კი არა, ბუნებრივად, ინსტინქტურად უბრალოდ არ გისმენს რა. ან ნებისმიერ შემთხვევაში დროს რო რაღაცა უთხრა ისეთი, თან არ ვიცი წინასწარ როგორ ხდება მისი ტვინი იმას რა არაწყობს ან რა არაწყობს, მაგრამ აი რაც არაწყობს, ავტომატურად ინსტინქტურად ბლოკავს. ეგ არის მისი ერთ-ერთი ცუდი ჩვევა ჩემი აზრით. ბევრი ამოჩენილი ფრაზა აქვს. ერთ-ერთია bitch please. მეორე კიდე რა ფრაზა? Karma is a bitch. მე რასაც მეუბნება ხოლმე რა. არ ვიცი კიდე რა. აბა ჩემი უფრო. Just shut up. საყვარელი ფერი? თეო საყვარელი ფერი. ვა, ბევრი რამე არ ვწოდნია. საყვარელი ფერი ეს კონკრეტული არა აქვს. აქვს. აა. ნავი ან წვანე. ან ვარდისფერი, ვარდისფერი არა, არევასი ახლა. რა ვიცი, არ ვიცი. აა. რავი ბიონსე. ბიონსეზე კი იყო მომენტი. ვისთან შეხვედრაზე უცნებობს? კენდალ ჯენერთან არა, იმიტომ რომ თვითონ გავს. არ ვიცი. აა, არ ვიცი, არა. ვისთან შეხვედრაზე?
ბიონსესთან უნდა კი წავიდა კონცერტზე, მეტი ეხა ისეთ გაჭედილი არა. არ მახსოვს. ეხა ხანს იყო არა და არ მახსოვს, სუსტად. თარიღებს შეგადათ ვერ ვარ. ყველაზე ცუდი პაემანი? აა, ყველა ცუდი პაემანი ვაფშე დაუგეგმავ, მე რო ცუდად გავხდი, ან შეყარებულები რო ვიყავით. ცუდად გავხდი და ვინუჟდენი გაიჩიტა თეონა რომ მოსულიყო და იქ მოუწია გაცნობა ყველასი და ეგ იყო ყველაზე ცუდი ექსპერიენსი. თორე 6 თვე ვაფშე არ ხო 6 თვე ვაფშე არავინ არის ცოდა რომ ხვდებოდით ერთმანეთს. აა, ბევრ კომპლიმენტს მეუბნებ ახლა რომელიც. რავი, hard workers იძახეს ხოლმე ხანდახან ერთ თუ კომპლიმენტია. ის დაკნევას ვაპირებდით. ზოგადად ორ სახელს ფიქრობდით, ზოგადად კირას და ლილის, მაგრამ ყველაზე ცუდი სახელის ვარიანტი არ მქონდა ხა ცუდი სახელის ვარიანტი რატომ ექნება. მოკლედ, გავედი კითხების ბოლოში, ნახოთ თეომ რა უპასუხა და მოდი გავაჩინოთ თეო. წავიდა. აი, გაჩენა გაგიხარდა? კარგი. აბა, ბავში, კირა მოიყვანოთ? მოდი მე მოიყვანოთ. მანდ ექსაკეთ. მიდი. ქიმი ბაია. რაუმა. ამოქედა რა უნდაო ამ ჩემებსო. ხაიგივე კითხებს დაგუსვამენ და ნახოთ ვინ რა უპასუხეთ. მე მაგრამ აინტერესებს თეონამ რა უპასუხა მაგ კითხებს. კი. რა უპასუხა? მე მახსოვს. შემწვარი კარტოფილი. ძალით რო გაკეთე. მე ზერებს რო გავაკეთებდი და. აზინო და. ხო, ან თიდაც საჭმელებს გაკეთება ჩემი ძლიერი მხარე არ თქო ვერ ვიტყვი და მე ლაზანია ვთქვი და ლაზანია იყო? არც მე ამახსოვს. აი ახსოვს. მე ხავარავდი ლაზანია იქნებოდა კი. ხა, ლაზანია. სიგი სწორია. 1-1. ხო, მე ვთქვი რომ რაღაცეებს რო წაიყურებ ხოლმე. ძალით კი არა და ბუნებრივად რო ეგრე ხარ იმენა, ანუ ძალით არაკეთებ თან ვიცი რა. მგონი გენეტიკა. ხო. გენეტიკა. შეიძლება რა თქვი? ხო. ლაპარაკს რო არ მასტი ხოლმე. და ინტერვიუების დროს შემიძლია ეგ დავამტკიცო. მეტრო რაღაც სიტყვას რო ვიწყებ ხოლმე, შენ რა ხო ხო და აი და აგრძელებ. მე ვავრცობ ახლა რა. კი ბატონო. მე რაღაც მესმოდა ძამები ბიჩები თქვი ჩემსა. ხო, ნუ რავი, ბიჩ პლიზ და ასე შემდეგ. შენ შენ რა თქვი ჩემზე? მე რა, ესე იგი. ანუ ხათ პერიოდულად ხან ესე იგის ვამბობ. ხან სხვა რამე. ეხლა რომ დავფიქრე, შენ ინგლისურები რო თქვი ჩემზე, კიდე ის რას ამბობ ხოლმე? It's up to you. და why not? რა რაღაცა ამბობ. Why not? Why not? ვერ გარტყავდი. რა თქვი ჩემზე? ალბათ წვანე მეტი. წვანე? აბა. ნატასაცველში ალბათ თეთრი უფრო. ხო, მაგრამ ისე ზოგადად შენზე ისე რა თქვი? რა. კამუფლაჟი. აუ არა, პროსტო რატო? რატო კი არა კი? როდის ერთხელ ვიყიდე კამუფლაჟის კურტკა და იმის მერე კაი შორტიც, კაი მაიკას, მაგრამ ერთხელ. არა, იმის მერე გავიდა დიდი დრო. კი ბატონო, ეხლა არა, it's not, it's not. ჩემ მეჩამეთვალა ეს გულა. არა, ერთ შეგეთვალა, ვაფშე არ გაარჩ. კამუფლაჟი არ არის, სორი. და წვანი არ არის ჩემი საყვარელი წერი. ოკეი. კაი ბარიბარში ვარ. კუშკუშელა. ხო, ვისთან შეხვედრაზე მოწნებობთ? ვისა შენ ვოცნებობთ? მე ვთქვი შენზე რომ ბიონსესთან უნდა მეთქმა, რა წავიდა მეთქმა, რა შეხვედრაზე არ მგონი ახლა. ფილმესთან ოცნებობდე. შენ რა თქვი ჩემზე? ქეისი ნესტორი. ვოცნებობ არა, მაგრამ შეხვდები ალბათ. ვოცნებობ. ახლა რასაც ვოცნებობ, ჩაფა ნიუ შეხვდე, პროსტა 1000 დოლარის ფრენა. შენ გახსოვს? დედა ჩემს კი? დედა ო кайკაც, დედა ჩემს ფესბას. შო ماشي. ხო და შენ რა თქვი? პირველი პაემანი. აუ, ყველაზე პირველი პაემანი იყო თეონასთვის ალბათ ყველაზე ცუდი. და როგორ გააფორმე, მოკევი? მოკევი? აა, დაახლოებით. მიზეზი რა იყო, რატო იყო ცუდი? კი, თქვი. ველოსიპედზე დაგადექი კასკით და ეგრა შუაშია, სახლამდე არ მიმალცილე. აა, ხო. მეთქი იქნება არ უნდა გაყოლა კაცო და ანიმაციები ანიმაციები მეორე დღეს მაგის გამო არ შემხვდა ანუ იმენა არაო და მე სამი დღე მეხვეწებოდი არა შენი რეაქცია მოუხვიეთ რუსთაველისკენ უნდა ჩავსულიყავი სახლში შენ მითხარი რომ აქვე ცხოვრობ აქვე უნდა აქვე ცხოვრობ ხო თქვი აქვე ცხოვრობ და შენი რეაქცია ა კარგად იყავი გადამკოსნავსავითა ეგაი ხო ანუ მე მეკონა რომ არ გინდოდა ხარ სახლამდე მოკყოლოდი მაგის ის ხო და გეკითხა მე შენ რო გადამიწყვიტე მე კიდევ ერთხელ რა არ დავასრულებინე საუბარი? 3 წლის მერე მომეთხოვა პასუხი. აბარა.
მე ვთქვი იმაზე საავტოფოში რომ ხედი. ძალიან კარგი იყო ცუდი სიტყვა. ოღონდ ჩემთვის ცუდი ექსპერიენსი იყო, დაგეგმილი არ იყო ჩემს. დაგეგმილი. ჩემს კონტროლში არ იყო სიტუაცია. და საავტოფოში იწეკი. მე რა ნუკტებოდი კაცო. წარმოგიდგენ ხა ცუდი ტიპი გავიჩიტებოდი რომ მეთქვა რომ აი საავტოფოში რომ მიმიყვანა მეთქი და ცუდად იყო და იქ რა მინდოდა რომ მეთქვა. ოღონდ შენი ხიდა. Next. შენ თქვი რა მე? კი. შენ შენაცვი. არაფერი, ხანდახან hard worker-ს ეძახი თქო. ეძახის თქო. აი, არის შენთვის კომპლიმენტი. ხო და თუ კომპლიმენტია ერთხო. შენ შენ რა თქვი? რომ ლამაზი ვარ. და ჭკვიანი არ, ბატონო ჭკვიანი არ მითხო. არჩვე? მაგასაც ეძახი ხოლმე. უშტებს მერავს. ნიუ. კირა. მა. კირა. მე ხარ არის ხასიათზე, თორე ხანდახან საუბარსაც ცდილობს ხოლმე, რაღაცას გულაპარაკება. ყველაზე ცუდი სახელის ვარიანტი კირასთვის მე არ მახსოვდა. ცუდი სახელი საერთოდ დავაკეთე. საერთოდ არც მოგიფიქრეა მე მგონი იმდენი არ გიფიქრია იმ სახელზე. ერთი ამოიჩემე გოგოზეც და ბიჭზეც. რა ამოიჩემე? დანიელა და დანიელი. დანიელაზე ვღადაობდი გოგოზ და ბიჭზე მართლა მინდოდა წამოიგინე დანიელ დანელია. არა. დემ დანიელ კი საიქცემა ბიჭის რომ გოგოზე მაგრამ ეგ მეგი არ მინდოდა პასტა ვიხუმრე. არ ვიცი კომენტარებში თქვენ გელოდებით გადაწყვიტეთ და დაწერეთ ვინ უფრო მეტ სწორ თუ როგორ გასაპასუხი მაგრამ მე მგონი ესე კონკრეტულად ვერ ვიტყვით თეონამ თუ მე მაგრამ საინტერესოა ორივე მხრივი რაღაც სიტუაციების აღქმა ერთი და იგივე სიტუაციების და მე მაგალითად ცოტა არ იყოს და ბევრი რამე გავიგე ახალი რაც მეგონა რომ საერთოდ სხვანაირად იყო. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ უყურეთ ვიდეოს. იმედი მაქვს ცოტათი მაინც მოგეწონათ. კირა მადლობა იმისთვის რომ იყავი ვიდეოში. კირა და ცოტათი გაიცნეს ჩვენი ოჯახი. ხო. მოკლედ გავაგრძელებთ კიდე ხანდახან როცა მოვახერხებთ ხოლმე ერთად ვიდეოების ჩაწერას. თქვენ კი გელოდებით მოსაზრებებით, თქვენი აზრებით და ასე შემდეგ, რაზე შეიძლება ვიდეო ჩაიწეროს ან რა იქნება თქვენთვის საინტერესო. დიდი მადლობა. უბრალოდ არ გთხოვონ რომ ბავშვი აწევთ დრონით. ხო, ბავშვის დრონით აწევა არ შეიძლება. მიუხედავად იმისა რომ ეხლა შეგვიძლია. მოკლედ დროებით მომავალ შეხვედრამდე. წავიდა.